Ahali Sakartvelo uprob qarad gzas dgas gzaze vidre Ukraina mi shesakheb Sakartvelos chim qopma ghia sazogadoebis fondebis dampudnebelma George Sorosma studentatsa shekhodrisas ganatsqada. Lektsias sakhaltsadebit Evropis momavali da misi shedegebi mtsofliosli Tbilisis 5 universitetis 250-amde studenti daisro. Lektsiis shemdeg diskussia kitva pasukhis rejimshi tsarimarta studentebis shekitvebi zirtada dekheboda Rusetis politikas postsabchota kveqnebshi da aghmosarlot Evropis kveqnebshi. Როგორც წესი, რევოლუციები არ ამართლებს და არ არის წარმატებული. Არის გამონაკლისები, მაგრამ ეს კარგი გზა არ არის. Ღია საზოგადოების შენება გრძელი პროცესია. Ეს არის ევოლუციური და არა რევოლუციური პროცესი. მეიდანი უნიკალური შემთხვევაა. ხალხი დაუპირისპირდა ბერკუტის ცეცხლს და ეს წარმატებით გააკეთა, მაგრამ ამის უკან დგანან ადამიანები, რომლებიც ძალიან მომწიფებულები და განათლებულები არიან და სწორედ ეს ადამიანები არიან ახალი უკრაინის წარმომადგენლები. ვლადიმერ პუტინს დემოკრატიული უკრაინის ეშინი ამიტომ ცდილობს მის დასუსტებას. Მე დავეხმარები ახალ უკრაინას, რომელიც საქართველოს ძალიან ახალი საქართველო უფრო მყარად დგას გზაზე, ვიდრე უკრაინა.